გამარჯობათ, მე ვარ ინგა, ჯგუფ Riverside-ის ხელმძღვანელი. გადავწყვიტეთ გაგაცნოთ ჩვენი პრემიუმ კლასის პარტნიორი კომპანიები და მათი პროდუქცია. ეს ვიდეო ძირითადად ინტერიერის დიზაინერებისთვის არის, მაგრამ მათაც დააინტერესებს, ვისაც სურს განსაკუთრებული გარემო სახლში, სასტუმროში თუ ოფისში. ამ ვიდეოების სერიაში მოგიყვებით ჩვენი პარტნიორი ბრენდების შესახებ და გაგაცნობთ მათ განსხვავებულ პროდუქტებს. ჩვენი პირველი სტუმარია ლუქს კლასის პანელების მწარმოებელი ავსტრიული ბრენდი Sibu. თუ ვინმე მთხოვს Sibu დავახასიათო ერთი წინადადებით, ვიტყოდი, რომ ეს არის ბრენდი და პროდუქცია, რომელსაც შეუძლია ყველაზე სადა ინტერიერიც კი გარდაქმნას განსაკუთრებულ ადგილად. რაც შეეხება პროდუქტის ტექნიკურ მონაცემებს, პანელების ფორმატი არის 100-260 სანტიმეტრზე, სისქე 1 მილიმეტრიდან 2.5 მილიმეტრამდე მერყეობს, კოლექციები არის ბრტყელი და რელიეფური. ბრენდს აქვს 150-მდე განსხვავებული დიზაინის პანელი, რომელთაგან უმეტესობა ნესტგამძლე და შეგვიძლია სველ წერტილებში მათი გამოყენება. არის ანტიალებადი და ანტივანდალური, შესაბამისად მისი დაზიანება რთულია. ავსტრიელებს ეკოლოგიაზე ზრუნვა არ ესწავლებათ და სიბუც მოწოდების სიმაღლეზეა ამ საკითხში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სიბუს პანელები არის რეკადი. შესაძლებელია როგორც დიდი რადიუსის კოლონების, ასევე არკების მოპირკეთება. სიბუს პრემიუმ ხაზის პანელები გამოიყენება ინტერიერში, როგორც დეკორატიული კედლის, ასევე ჭერის მოსაპირკეთებლად, კარსა და ავეჯის ფასადზე, სპა-ცენტრის როგორც კედლის, ასევე ჭერის დეკორად, ექსპოზიციების გასაფორმებლად. რაც შეეხება მონტაჟის რეკომენდაციებს, სიბუს პანელები იოლად იჭრება და მარტივად მონტაჟდება წებოს გამოყენებით იდეალურად სწორ ზედაპირზე. რელიეფური პანელების მონტაჟის დროს კი აუცილებელია გავითვალისწინოთ 2-3 მილიმეტრი დაშორება გადაბმის ადგილას. სიბუს შესახებ შემიძლია კიდევ ბევრი ვისაუბრო, მაგრამ ეხლა გაგიზიარეთ ყველა ძირითადი დეტალი, ხოლო დანარჩენი ინფორმაციისთვის გელოდებით ჩვენს შოურუმში, რათა ერთად შევქნათ შთამაგონებელი სივრცე.